Salami megobrebo, dagebrunit, ahali videoti, da როგორც ხედავთ, მორიგი კომპიუტერის ბილდის ვიდეო გვაქვს, მაგრამ განსხვავებულ გარემოში. ახლა რა ხდება, სრულიად შემთხვევით ხდება ამ ვიდეოს გადაღება და ამ კომპიუტერის აწყობა. მაღაზია ულტრაში ვიყავი, რაღაც სხვა რაღაცებს ვიღებდით მოკლედ სარეკლამო მასალას და შემოვიდა მომხმარებელი, რომელსაც უნდა და კომპიუტერის აწყობა, შედარებით ბიუჯეტური კომპიუტერის აწყობა, არჩია ნაწილები და მოკლედ ეს ნაწილები არის, რასაც თქვენ ჩემ წინ ხედავთ და ბარემ მაინც ასაწყობია კომპიუტერიო და აქ ვიყავი და დავიწყებ აწყობას. ვიდეოც გამოვა. ხო, რაც შეეხება ნაწილებს, ვაწყობთ i5-ზე. მე13 თაობის i5-ს ვიყენებ, 13-400. დედაბარათს როგორც ხედავთ არის Asus TUF Gaming-ის B760M. DDR4-ზე გადაწყდა აწყობა, იმიტომ რომ ბიუჯეტის ამბავში კარგად ჩამჯდარიყო. ოპერატიულებს ვიყენებთ 3200 MHz-იანებს 2.8 GB-იან მოდულს. რა გვაქვს კიდევ? 750W-იან კვების ბლოკს ჩავაყენებთ. MSI-ის კვების ბლოკები დაბრუნდა, შეივსოს აწყობი ულტრაში და MSI-ის ნაწილების ძალიან დიდი არჩევანი ისევ არის მაღაზიაში და ამ პროცესორს სრულიად ეყოფა ეს გაგრილება, Golden Field-ის Hair-ის გაგრილება არის და აუცილებლად გავტესტავთ ტემპერატურებზე და ვნახავთ როგორ დაიჭერს ტემპერატურას აი ამ პროცესორს. პრინციპში შეგვიძლია დავიწყოთ აწყობა, ნელ-ნელა მივყვეთ, რასაც ვაკეთებთ ხოლმე ჩვეულებრივ და ბოლოში თამაშებზე და ტემპერატურებზე გავტესტავთ. თუმცა თამაშებზე შეიძლება ცოტა ვერ გავტესტოთ, იმიტომ რომ ძველი ვიდეო ბარათი მოგვიტანა მომხმარებელმა, რომელიც არის GTX 1050 Ti და თამაშებზე მოგეხსენებათ კარგ FPS-ებს ეს ვიდეო ბარათი ვერ დადებს. ნახოთ როგორ იქნება დრო და სიტუაცია, მომხმარებელი გველოდება, უნდა ავაწყოთ. უნდა დაუკავშირდეთ, რომ მოვიდეს და წაიღოს კომპიუტერი. დროში თუ ჩავეტევით, იქნებ თამაშებზეც გავტესტო. საინტერესო იქნება, რა შედეგს დადებს ეს ვიდეო ბარათი. SSD-ს ვიყენებთ Patriot-ის P300 არის 512 GB-იანი, რომელზეც ჩაიწერება Windows-ი და მეორე მახსოვრობის მოდული თვითონ მომხმარებელმა მოიტანა ძველი კომპიუტერიდან, იმასაც ჩავაყენებთ. ხო, რა დამოვიწყდა მე თქვა, რა თქმა უნდა ის, რომ უნდა გამოიწეროთ არქივი, ვისაც გამოწერილი არ გაქვთ, დალაიქეთ ვიდეო და კომენტარებში დაწერეთ თქვენი მოსაზრებები, კითხვები თუ რაც გინდათ ის, ნებისმიერი რამე და კაი, დავიწყეთ აწყობა. რა თქმა უნდა დავიწყებთ დედაბარათის დედადაფის გახსნით. აი ასეთი motherboard-ი გვაქვს. ხოლა დედადაფას რაც შეეხება, პირადად ჩემი შეხედულებით ცოტა იაფიანი დედადაფის აღებაც შეიძლებოდა და ამ თანხის სხვა ნაწილებზე გადანაწილება, მაგრამ თვითონ დედადაფა ძალიან მაგარი არის და ბევრჯერ გამომიყენებია, ზოგადად თაფის ბევრი ნაწილი მქონია და ძალიან გიჟივით მუშაობს. აი ეს თილამაზია, აქ უზარმაზარი ვიარემების გაგრილება აქვს, მეტალის რადიატორები. მოდი ამ პარკს ავაძრობ თავიდანვე. აი რა კარგად აძრა. ესე იგი, ხო, რატომაც არა, ფეილებიც ვაჩვენოთ. ეს ეგრევე აძრა, სახელური და მძლივს ჩაუჭიდე ამას, რომ ამეცალა პარკი. კიდე სადმე თუ არის სტიკერი ავაძრობ. ესეც ავაძრეთ. აი, ნახოთ კიდე ყუთში რა არის, ამოვალაგოთ რაც საჭიროა და დავიწყოთ მერე აწყობა. ხო. აი, ვიდეოს ვიღებ, დავი რო გაითვალისწინო. დავი. ჩაგისვავთ ვიდეოშიც. ბევრი არაფერი არ არის ყუთში, გვაქვს SATA კაბელები. M2 SSD-ის დასაყენებელი ეს ამაღლებები თავის შურუფებით და ხო, სტიკერები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ულამაზესი სტიკერები, რომელიც როგორც წესი ყოველთვის ყუთში რჩება ხოლმე და ფუჭდება. მოდი M2 SSD ჩავაყენოთ ახლა. აი ესეთი 512 GB-იანი M2 SSD გვაქვს. მოვათავსოთ პირველივე სლოტში, ამისათვის მოდი ჯერ სლოტი გავხსნათ. მოხსნათ რადიატორი, ბარემ აქვე ავაძრობ ამ პარკს სანამ გვახსოვს. აი ესე. და M2 SSD-ის ჩაყენებისთვის პრინციპში არ გვჭირდება ამაღლებები, იმიტომ რომ ესეთი პლასმასის ჩამკეტი ახლა ძალიან მიყვარს ესეთი ჩამკეტზე, როდესაც არის ხოლმე დედაბარათი. Asus-ისაა დედაბარათი, შესაბამისად ნაწერები უკუღმა მოხვდება, როგორც არის ხოლმე Asus-ებზე და Asrock-ებზეც ასევე. აი ესე. უკუღმა ყენდება M2 SSD. ჩავაყენებთ და შემდეგ მოვათავსებთ ისევ თავის რადიატორს ზემოდან და უჭერთ შურუფებს. ესეც ეს. პროცესორს ვაყენებთ აი ესეთ 13400 i5 არის, ამისთვის უნდა გავხსნათ სლოტი და ძალიან ფრთხილად უნდა მოვათავსოთ პროცესორი. აი ეს. ჩავკეტოთ. აკაი ხმა ქონდა. და პროცესორი თავის ადგილზეა მოთავსებული. ოპერატიულ მეხსიერებაზე გადავიდეთ, მეორე და მეოთხე სლოტებში ჩავაყენებთ.
როგორც ვაყენებთ ხოლმე რომ dual channel ანუ ორარხიან რეჟიმში იმუშაოს 3200 MHz-იანები გვაქვს 2.8 GB-იანი მოდული Kingston-ებია როგორც ხედავთ ამ ოპერატიულებს არ აქვს რადიატორი ბიუჯეტური ოპერატიულებია ესეც მეორე Parem შეგვიძლია ასეთვე დავაყენოთ რადგან ჰაერის გაგრილებას ვაყენებთ მერე მარტივი იქნება ეს ხელით ასაწევად მე უფრო პატარა მეგონა ეს კულერი და საკმაოდ დიდი ყოფილა Golden Field-ის რომელიღაც მოდელი არის როარ მოგვატყუოთ Golden Field-ის მოდელები არ ვიცი სახელებით ესეთი რადიატორია ესეთი უკანა სამაგრე მოყვება რომელიც არის კვადრატული აქ არის სხვადასხვა სოკეტისთვის ეს სამაგრები ეს მოძრაობს რა და ჩვენთვის ასურველი სოკეტისთვის უნდა ავარჩიოთ 1700-ზე ვაყენებთ ყველა მხარეს და ამის შემდეგ უკვე ჩაჯდება დედა დაფაზე იმიტომ რომ LGA 1700 სოკეტზე არის ეს პროცესორი თერმოპასტა გადავანაწილეთ პროცესორზე პარკი ავაძრეთ და ახლა შეგვიძლია პირდაპირ დავაყენოთ ჩვენ პროცესორზე და ჩავაშურუპოთ ეს 4 შურუპი. დიაგონალურად უნდა გადაუჭიროთ, რომ დაწოლა პროცესორზე თანაბრად გადანაწილდეს, თანაბრად შეეხოს გაგრილების ზედაპირი პროცესორის ზედაპირს. ბოლომდე გადაუჭირეთ ეს შურუპები და გადავდივართ შემდეგ ეტაპს. გაგრილებაზე კულერი მივამაგრეთ, CPU ფანის ჰედერზე დავაერთეთ. ერთი 4-პინიანი თავი არის, ასე ვთქვათ. აწერია პირდაპირ, სადაც ერთდება, აქ CPU ფან აწერია და არაგერევად წესით ამის დაერთება. აი ასეთ მდგომარეობაში არის კომპიუტერი ამ ეტაპზე, ესე გამოიყურება. დაგვრჩა ამის кейში ჩაყენება, კვების ბლოკის დაყენება და ვიდეო პარატი, ხო? მე ერთ სერფერზე დაგვრჩა. ძალიან უცეფავ აწყეთ, შვენიერი. კარგად წყლის გაგრილებას რო არ ვაყენებთ და რაღაც გართულებები რო არ მოყვება, ეს ჰაერის გაგრილებაზე მარტივად იწყობა. ძალიან ძალიან სწრაფად. Casey, როგორც უკვე გითხარით, MSI-ის ნაწილების საწყობი შეივსო. დიდი არჩევანი არის кейსების. დაახლოებით 10-მდე ვარიანტი არის ახლა გაყიდვაში. 119 ლარიდან იწყება და 400 ლარამდე მერყეობს кейს ფასები და ძალიან მაგარი кейსები შემოვიდა ამ პარტიაში. ზევით რო 360 მმ-იანი წყლის გაგრილება უყენდება ისეთები, რომელიც აკლდა ზოგადად ქართულ მაღაზიებს. გავხსნათ ახლა ჩვენი кейსი. ოპა. ვერ ვიტანამ პენოპლასტის ხმას. ძალიან მაგიზიანებს ამის ხმა. ბავშვობიდან ვერ ვიტანდი პენოპლასტს. დავაყენოთ ფეხზე ჩვენი кейსი. ეს кейსები ძალიან მიყვარს. MATX кейსებია და ყველაზე ისეთია რა. ყველაზე მარტივი უპრობლემო кейსი, არც დიდ ადგილს არ იკავებს მაგიდაზე, ყველაფერი ეტევა იდეალურად. უკანა მხარესაც მოუხსნათ პანელი. ისეც გადავდოთ დროებით. და პრინციპში შეგვიძლია ჩავაყენოთ უკვე დედა დაფა თავის ადგილზე. აქ არ დაგჭირდება ამ ხუფის მიმაგრება, იმიტომ რომ თავის დედა დაფებს აქვს თავის ჩაშენებული ეს. ერთი გადახრეტა უნდა უნახო, შეიძლება ამაღლებების ჩაყენება დაგჭირდეს აქ. აი, აქ და აქ გვექნება დასამატებელი ამაღლებები, რომ შურბების მოჭერა შევძლოთ აი ამ ორ წერტილში. მოყვება кейსის. დაბაც აქ. ეს ერთი. ესეც მეორე. ჯერ მოვათავსოთ თავის ადგილზე და მერე თავის ხელსაწყოთი უკვე მოუჭერთ. და ესე მარტივად ჩაუჭერთ ჩვენი кейსის корпуსში. ახლა შეგვიძლია უკვე ჩავაყენოთ ეს კაბელები უნდა გავწიოთ, რომ ხელი არ შეგუშალოს და არ მოყვეს ცუდად და ეს ჩავაყენეთ დედაბარათი, მოვათავსეთ თავის ადგილზე დავაშურუპეთ და ეს ფანიც დავაბრუნეთ ისევ თავის ადგილზე. გადავედით კვების ბლოკზე. კვების ბლოკს ვიყენებთ 650 ვატიან 80 პლუს ბრონზ სერტიფიკაციით. MSI-ის ბრენდის არის ესეც. ხო კი ვაყენებთ შედარებით სუსტ ვიდეობარაც, მაგრამ სამომავლოდ გაძლიერების პერსპექტივით იქნება და ეს კვება გაკაჩავს დაახლოებით RTX 3070-მდე. RTX 3060 და 60 Ti იქნება იდეალური შეხამება ამ პროცესორთან, ასე რომ ეს კვებაც წესით უნდა იყოს ჩვეულებრივ სამომავლოდ თუ გააძლიერებს კომპიუტერის ფლობელი ვიდეობარაც. ესე გავხსნათ. ეს რაღაც ფურცლები რაც არ გჭირდება და ესე ჩვენი ულამაზესი კვების ბლოკი თავისი MSI-ის დრაკონით. კვების ბლოკი უნდა მოვათავსოთ მისთვის განკუთვნილ ადგილას კვევით ფანით ქვევით. აი აქ შევაცუროთ. ესე და დავაშურუპებ ახლა უკნიდან. ახლა კაბელებს გავიყვანთ მეგობრებო. შევერთებთ ამ ყველაფერს, სადაც საჭიროა და დაგიბრუნდებით ახლავე
მოკლედ აი ესეთ მდგომარეობამდე მივიყვანეთ კომპიუტერი, დაგვჭირდა მხოლოდ ვიდეო ბარათის ჩაყენება, აქ ორი ამოსატეხი პანელი მოუხსენით, რომ ეს კაბელები შეძლოთ აქედან გავატაროთ და მოდი ჩავაყენოთ. ხო, ეს ვიდეო ბარათი წეღანო გითხარით არის GTX 1050, რომელიც დროებით ეს ძველი კომპიუტერიდან გადმოიტანა კომპიუტერის ფლობელმა და ისე ზოგადად ამ მონაცემების კომპიუტერზე RTX 3060 და 3060 Ti იქნება კაი ვარიანტი რომ ჩაყენდეს რა. ბოთლნეკი რომ არ ქონდეს. ხლა ეს ჩავაწკაპუნოთ და დენით შევაერთოთ. ოპა. ეს არის შურუპით დავამაგრებ, ახლა რო არ იმოძრაოს და პრინციპში შეგვიძლია უკვე ჩავრთოთ კომპიუტერი. ასე დამგვარად მეგობრებო, შევაერთეთ დენში. ჩავრთოთ და პრინციპში შეგვიძლია ჩავაწკაპუნოთ, ხო? ეგ არის. გავდგვიალ და გაანათა, აქედან მივხედავ რომ ფანები ყველაფერი აინთო მეგობრებო. ეხლა Windows-ს ჩავწერთ, პროგრამულად გავმართავთ და გავტესტოთ ტემპერატურას. ასე დამგვარად მეგობრებო, დასრულდა კიდე ერთი ძალიან მაგარი კომპიუტერის აწყობა. აქეთ პარალელურად ლეპტოპზე აპდეიტები მაგაშებული და ამის ვიდეოს ცალკე ვწერ და ძალიან ბევრი საქმე არის საღამოა და მაღაზია გაივსო წეღან მომხმარებლებით, ძლივს მოახერხეთ დასრულება ამ კომპიუტერის. თამაშები სამწუხაროდ ვერ გავტესტავთ, მაგის დრო ფიზიკურად არ არის. ტუტიტუძე იკეთება მაღაზიაც. მოვასწროთ. ტემპერატურაზე გავტესტე. 50 გრადუსი დაიჭირა საშუალოდ ამ გაგრილებამ ამ პროცესორზე, რაც დამეთანხმებით ძალიან მაგარია. კომენტარებში დაწერეთ თქვენი მოსაზრებები, კითხვები, რა ვიცი, რაც გინათ ის დაწერეთ, გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და აქ დაგემშვიდობებით დროებით.